შემდეგი სტუმარი შემოგვიერთდება, ახლა კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ირაკლი ლექვინაძე უპასუხოს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ირაკლი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი ბოლო საუბრისას თქვენ დაანონსეთ, რომ საკმაოდ საინტერესო კვლევებს შესთავაზებდით საზოგადოებას და დღეს როგორც ჩანს ერთ-ერთი ესეთი თქვენი მონიტორინგის შედეგი იყო, რაზეც მაგალითად პრემიერი საუბრობდა, ხო ესე? მოდით დავიწყოთ სურსაძე, საინტერესო ციფრი დაასახელა დღეს პრემიერმა, მოსახლეობის პროდუქტების შეძენა დაახლოებით 100%-იანი ნამატით უწევს. თავდაპირველად რომ გითხრათ, რა პერიოდს მოიცავს ეს კვლევა? Თია მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. თქვენ თქვით შესავალში, რომ დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ იქნა გაკეთებული განცხადება სურსათზე არსებული ფასნამატების შესახებ. კონკურენციის ეროვნული სააგენტო მოამზადა წინასწარი მონიტორინგის მოკვლევის შედეგი, რომელიც ეხებოდა 1000-მდე სასურსათო პროდუქციას, რომელიც ფართო მოხმარებით გამოირჩევა ჩვენს მოქალაქეებს შორის. ესეთია მაგალითად შაქარი, ციციბურა, ვერმიშელი, ზეთი და ასე შემდეგ სასურსათო პროდუქტები. Ჩვენ შევაფასეთ მთელი წლის მანძილზე ის ფასნამატები, თუ რა ფასნამატები ხდება პროდუქციის მიწოდება საქართველოში იმპორტის თვითღირებულებიდან რიტეილის ქსელებამდე, ანუ რა ფასნამატებია ცალკეული პროდუქციის სახეობების მიხედვით. არსებული ფასნამატები ფიქსირდება საკმაოდ მაღალ მაჩვენებელზე, ეს არის 40, 60, 70, 80%-ის არეალში. თუ ჩვენ ამას დავამატებთ და ესეც ბრძანა დღეს ბატონმა პრემიერ-მინისტრმა რიტეილში არსებულ ფასნამატებს, რომელიც 20-დან 35%-ის ფარგლებშია, ნახავთ, რომ პროდუქციის ფასები საქართველოში იმპორტის წერტილიდან საბოლოო ფასამდე საკმაოდ მნიშვნელოვან ფასის კორექტირებას განიცდის. თან თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ მთლიანობაში მიმდინარე წელიწადს და გასული წელიწადს გამოირჩეოდა ეროვნული ვალუტის მნიშვნელოვანი გამყარების პროცესის, ეს იწვევდა გარკვეულწილად იმპორტის გაიაფებასაც, თუმცა გაიამპებული იმპორტის ადეკვატური ასახვა საცალო ქსელის ნაცვლად უფრო მეტად ხდებოდა ამ იმპორტიორი კომპანიის ფასნამატებში. ამიტომ ჩვენი მიზანი იყო ფაქტობრივი მდგომარეობის აღწერა და შეფასება და სწორედ ეს იქნა ჩვენს მიერ წარდგენილი, სადაც 1000-მდე სასურსათო პროდუქციაზეა წარმოდგენილი აღნიშნული ფასი. რამდენად არის კონკურენცია საკუთრივი პროდუქტის იმპორტიორებს შორის? ხომ არ არის დომინანტი კომპანია ან იმპორტიორი, რომელიც შეიძლება მერე სწორედ განაპირობებდეს იმას, იმ სურათს, რომელიც დღეს სახეზე გვაქვს? ეხა ამ ეტაპზე საუბარი ბაზარზე და თითეული სახეობის მიხედვით ბაზრის მოცულობაში რაიმე ტიპის დომინანტობაზე ან ამ მდგომარეობის ბორტან გამოყენებაზე ან შეთანხმებაზე საუბარი, რა თქმა უნდა, ნაკლებია. ამას ჭირდება შესაბამისი დასკვნა და შესაბამისი მოკვლევის პროცესი, თუმცა ერთი შეფასებით ეს ფაქტობრივი მდგომარეობა ჩვენს მიერ სწორედ იქნა წარმოდგენილი, რამაც მოგცა სურათი ბაზარზე, თუ რა იწვევს არსებულ ფასებს ამა თუ იმ პროდუქციას. აი, კვლევის პროცესში თქვენ არსებობს თუ არა რესურსი, არსებობს თუ არა რესურსი უფრო მისაღები საცალო ფასებს. თქვენ ალბათ კვლევის პერიოდში იმპორტიორებთანაც გეკნებოდათ საუბარი და კომუნიკაცია და ისინი თავად რას ამბობენ, როგორ ხსნიან ამ ყველაფერს? Ეს ჩვენ ამ ეტაპზე დავეყდენით მხოლოდ ოფიციალურ წყაროებს და ოფიციალურ წყაროებიდან მიღებული ინფორმაციას და წარმოვადგენთ ფაქტობრივი მდგომარეობა ბაზარზე. რა თქმა უნდა, ხა იმპორტიორები, როდესაც გაეცნობენ ამ თემას და ამ ფასნამატებში მათ ექნებათ საკუთარი მოსაზრებები, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენს მიერ წარმოდგენილია ფაქტობრივი სურათი ბაზარზე არსებული ფასნამატები და მათი პროცენტული მაჩვენებლები, რომელიც დასახელებულია დაახლოებით 50-დან 80%-ის არეალში სხვადასხვა სასურსათო პროდუქციის ჯგუფზე. ახლა მოდით საწვავსაც შევეხოთ. თქვენ დიდხნიანი საკმაოდ შრომატევადი კვლევა ჩაატარეთ ამ მიმართულებით, ჩვენ ამაზეც ჰქონდა საუბარი და ალბათ ამ კვლევასაც ეყრდნობა პრემიერის დღევანდელი განცხადებაც, ასევე საწვავთან დაკავშირებითაც იყო გაკეთებული განცხადება და ასევე კომისიის შექმნაზეც იყო საუბარი. თქვენი რეკომენდაცია როგორ იქნება ამ მიმართულებით, მაგალითად კომისიის მისამართით? თია, მე როდესაც ვიყავი რამდენიმე დღის წინ თქვენს ეთერში, ჩვენ საწვავის მოკვლევაზე ვისაუბრეთ, მაშინ ვთქვი და ეხაც ვიტყვი, რომ მოკვლევის საბოლოო შედეგი ჩვენ თებერვალ-მარტში გვექნება და იქ იქნება საბოლოო შედეგზე და ასევე შესაბამის რეკომენდაციებზე საუბარი, თუმცა ჩვენ ვთქვით, რომ მაშინ ეკონომიკური ანალიზის ძირითადი ნაწილი არის დასრულებული და ამ შემთხვევაში ეკონომიკური ანალიზის კონტექსტში ჩვენ შევაფასეთ
საქართველოში იაფი საწვავი დღეს შემოდის რუსეთიდან და რუსეთიდან იმპორტირებული საწვავის შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ მარტიდან დღემდე ყველა ტიპის საწვავი დაახლოებით ლარი 30-ის ფარგლებშია გაიაფებული, მიუხედავად ამისა მარჟები, რომლითაც მუშაობენ რიგი კომპანიები, რჩება მაინც მაღალ მაჩვენებელზე, ისევე როგორც ეს იყო მარტ-აპრილში, როდესაც ჰქონდა რეკორდული ფასები, მაშინ როდესაც ივნის-ივლისში, როდესაც პრაქტიკულად მონიტორინგი დახურეთ და მოკვლევის ეტაპზე გადავედით, და აი ეს არის მნიშვნელოვანი ხალხასასმელი ფაქტორი, რომ რიგი კომპანიების შემთხვევაში რუსეთიდან იმპორტირებული საწვავის შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ საცალო ფასები არის მნიშვნელოვნად მოკლებული, მარჟები, რომლითაც ხდება ოპერირება ბაზარზე და სადაც არსებობს შეცირების რესურსი, უკეთესი საბაზრო მეტი წილის მოპოვების შესაძლებლობა და უფრო მეტი კონკურენციის რესურსი, მაინც არის მაღალ მაჩვენებელზე და ეს არის 84-იანი არეალი. სწორედ ამაზე გვქონდა საბოლოო ჯამში ეკონომიკურ ანალიზში ჩვენ საუბარი, რასაც დღეს იქნა პირველადი შეფასება გაკეთებული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ვნახოთ, როგორ იმუშავებს კომისიაც და რა რეაგირება მოჰყვება ფასებთან დაკავშირებით შემდგომში. გადადგმულნა ბიჭებს, ირაკლი ლექვინაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ასეთი იყო მოვლენათა განვითარება ამ დროისთვის და ალბათ ზუსტად 8 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვება.